პანდემია და იმერეთი რა ვითარებაა რეგიონში. ქუთაისში საქართველოს დროშა უამინდობის გამო დაუშვეს. რა ღონისძიებები გაიმართება და რა თანხა დაიხარჯება საახალწლოდ ქუთაისში. როგორ აფასებენ ქუთაისელი ოპოზიციონერი პოლიტიკოსები მოლაპარაკებების მესამე რაუნდს და რასაც ხადებენ ბოიკოტსა და პარლამენტში შესვლაზე. ამავე საკითხზე მთავარი სპეციალური გამოშვების კითხვებს 20 საათზე ევროპული საქართველოს წევრი ქუთაისის საკრებულოში კოტე რატიანი პასუხობს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვება მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა მთავარის გუნდთან ერთად დღის სიახლეებს გაგაცნობთ. ბოლო 24 საათის მანძილზე საქართველოში გამოვლენილი ვირუსით ინფიცირების 2501 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან იმერეთში 397 დაფიქსირდა. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერაციული შტაბის უფროსის მოადგილე ბერდია სიჭინავამ განაცხადა. ამ ეტაპზე იმერეთის საავადმყოფოებში 1362 ადამიანი იმყოფება. მათ შორის მძიმე პაციენტია 251, ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 52 ადამიანი. იმერეთის COVID სასტუმროებში 422 პირია მოთავსებული, ხოლო საკარანტინე სივრცეებში 28. ამ ეტაპისთვის იმერეთში თვით იზოლაციაში იმყოფება 5509 ადამიანი. ბოლო 24 საათში გამოჯამრთელდა 3988 ადამიანი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 177499-მდე. სამწუხაროდ უკანასკნელი 24 საათის მანძილზე გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 36 ახალი შემთხვევა. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე სულ გვაქვს 1540 გარდაცვალების შემთხვევა. ბოლო 24 საათის მანძილზე კორონავირუსით გარდაცვალებისა და გამოჯამრთელების ფაქტები ქუთაისში. COVID-19 ინფექციურ საავადმყოფოში 80 წლის ქალი გარდაიცვალა. მას ვირუსთან ერთად თანდევი ქრონიკული დაავადებები ჰქონდა. კლინიკის სამედიცინო დირექტორის ნოდარ მაღლაფერიძის განცხადებით, ამ დროისთვის კლინიკაში მკურნალობას 80 პაციენტი განაგრძობს. რაც შეეხება გამოჯამრთელებულებს, ქუთაისში ახალი კორონავირუსი 3 ჩვილმა დაამარცხა. კლინიკა ბომონდის COVID ცენტრი 2-მა 1 თვის და 1-მა 26 დღის ახალშობილებმა დატოვეს. როგორც ცნობილია, ჩვილების დაინფიცირება დედასთან კონტაქტის შემდეგ მოხდა. ამ დროისათვის კლინიკაში მედიკოსები 14 ჩვილს აკვირდებიან. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ჩვილებიდან ყველაზე უფროსი 1 თვის, ხოლო ყველაზე პატარა 1 კვირისაა. პაციენტების ნაწილი კლინიკაში სახლებიდან, ნაწილი კი სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებიდან შეიყვანეს. ბოლო 24 საათის განმავლობაში დაფიქსირდა კლინიკაში 1 გარდაცვალება. შემოვიდა 5 დღის კლინიკაში 80 წელს გადასილებული ქალბატონი, რომელსაც ანამნეზში ჰქონდა გულის უკმარისობა და არტერიული ჰიპერტენზია. ჩაუტარდა ყველა შესაბამისი რეანიმაციული ღონისძიებები, თუმცა სამწუხაროდ პაციენტის გადარჩენა ვერ მოხერხდა. 12 მედპერსონალი ჰყავს ამ ეტაპზე COVID ინფიცირებული, თუმცა ნაწილი მათგანი უკვე რამოდენიმე დღეში დაუბრუნდება თავის სამუშაოს შესრულებას. ქუთაისი კვლავ დროშის გარეშე დარჩა. 65,000 ლარიანი ეროვნული სიმბოლიკა ხან ქარს მიაქვს, ხან აზიანებს და მერი ახსნის. ამჯერად ქუთგანათების სერვისის ინფორმაციით, მოსალოდნელი ერთკვირიანი ქარის გამო დროშა დროებით დაშვებული იქნება. ერთკვირიანი პროგნოზიდან გამომდინარე, ქუთაისში მოსალოდნელი ძლიერი ქარის გამო ნიკიას ქუჩაზე აღმართული საქართველოს დროშა დროებით დაშვებული იქნება. ნათქვამია გავრცელებულ განცხადებაში. ცნობისათვის აღნიშნული დროშის მონტაჟისთვის მერიამ ტენდერი 6-ჯერ გამოაცხადა. მის აღმართვას კი 2 წელი დასჭირდა. რა იგეგმება საახალწლოდ ქუთაისში და როგორი იქნება საახალწლო სამზადისი COVID პანდემიის პერიოდში? აღნიშნულ თემაზე მეგატივის ჟურნალისტი მერიის ადმინისტრაციის სამსახურის უფროს პეტრე ადამაძეს ესაუბრა. მისი განცხადებით, წელს ბიუჯეტიდან საახალწლოდ გამოყოფილი თანხის დიდი ნაწილი სოციალურად დაუცველთა დასახმარებლად გამართულ ღონისძიებებში დაიხარჯება. მისივე განცხადებით, ქალაქი 2021 წელს განახლებული ნაძვის ხით შეხვდება.
რეგულაციების შესაბამისად სახალხო ღონისძიებები ყველა გაუქმებულია სამწუხაროდ კულტურული ღონისძიებები როგორც ქალაქში ასევე ქვეყანაში აკრძალულია შესაბამისად ის ღონისძიებები რომლებიც ჩვენ სახალხოდ ქალაქისათვის და ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანების ასევე სტუმრებისთვის ჰქონდა დაგეგმილი ყველა ამ ეტაპზე გაუქმებულია. რაც შეეხება სახალხო განათლებებს და ნაძვისხის საკითხს სახალხო განათლებებზე დაახლოებით დაიხარჯება 120,000 ლარი ბიუჯეტიდან და შესაბამისად ქალაქში გვექნება ახალი დიზაინის ნაძვისხე. სახალხო ბიუჯეტი გათვალისწინებული თანხების უდიდესი ნაწილი წარიმართება სოციალური ღონისძიებებისათვის, მათ შორის 82,000 ლარი დაახლოებით დაიხარჯება სოციალურად დაუცველი სხვადასხვა ჯგუფის ბენეფიციარი ადამიანებისათვის, სახალხო ნობათებისათვის, დაახლოებით 20,000 ლარის ნობათები გვექნება ბავშვებისათვის საახალწლოდ და მასაც მიიღებენ სოციალურად დაუცველი ბავშვები და ასევე ბაღების აღსაზრდელები 8,250 ბენეფიციარი მიიღებს საახალწლო ნობათს და ჩვენ ამით გვინდოდა რომ ეს ბიუჯეტი რაც გამოყოფილი იყო საახალწლო ღონისძიებებისათვის ქალაქში და ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ძირითადად სოციალური ღონისძიებებისათვის მიგვემართა. ბოლო 24 საათის განმავლობაში დაწესებული შეზღუდვების დარღვევისათვის 855 პირი დააჯარიმეს, მათ შორის 70 ფიზიკური პირი 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესის დარღვევისთვის დაჯარიმდა, 785 კი პირბადი სტარების წესის დარღვევისათვის. შინაგან საქმეთა სამინისტრო ისევ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები, რაც პირბადი სტარების წესის დარღვევისთვის 20 ლარით დაჯარიმებას, იზოლაციისა და კარანტინის წესის დარღვევისთვის კი იწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 2,000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 10,000 ლარის ოდენობით. განმეორებითი ჯარიმა სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას ითვალისწინებს. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კელი დეგნანის რეზიდენციაში ხელისუფლების წარმომადგენლებსა და ოპოზიციას შორის საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით მოლაპარაკების მესამე რაუნდი დასრულდა. რჩება თუ არა ოპოზიცია ბოიკოტის რეჟიმში და ექნება თუ არა მოლაპარაკებებს რაიმე შედეგი. ამ საკითხებზე მეგატივის ჟურნალისტი ოპოზიციის ადგილობრივ წარმომადგენლებს ესაუბრა. ვრცლად ნახეთ სიუჟეტში. ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი დასრულდა, თუმცა საბოლოო შედეგები ჯერ კიდევ უცნობია. შეთანხმდებიან თუ არა მხარეები და შევა თუ არა ოპოზიცია პარლამენტში, ამ საკითხზე მეგატივის ჟურნალისტი ოპოზიციის ადგილობრივ წარმომადგენლებს ესაუბრა. მათი თქმით, პარტიები კვლავ ინარჩუნებენ თავიანთ პოზიციებს და თუ ქართული ოცნება არ წამოვა დათმობაზე, მაშინ ქვეყანა მიიღებს ერთპარტიულ მომართველობას. მე ასე არ ვიტყოდი, რომ ყველაფერი უკვე გადაწყვეტილი არის და ამ შეხვედრით გადაწყდა ყველაფერი, როგორც მოსალოდნელი იყო, ამ შეხვედრით ყველაფერი ვერ გადაწყდებოდა და ხوار კიდევ ერთი რაუნდი გაიმართება ასევე ფასილიტატორების მოთხოვნით. წინა წელთან შედარებით, შედარება რომ გავაკეთოთ, ზუსტად ანალოგიურ ხის პოზიციას იკავებდა მაშინაც ხელისუფლება, თუმცა როდესაც ოპოზიციამ ის პრინციპულობა და ერთიანობა შეინარჩუნა და ამას მოხდა საერთაშორისო წნეხით, ჩვენ ნახეთ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება უკან დაიხია და იგივე ბერგი ველოდება წელს ქართული ოცნების ამ ხის პოზიციას. რა თქმა უნდა, მთავარი მოთხოვნა კვლავ რჩება ხელახალი არჩევნები და სწორედ ამის ირგვლივ, ამ idეის ირგვლივ არის ოპოზიცია გაერთიანებული. წინააღმდეგ შემთხვევაში გვექნება ერთპარტიული პარლამენტი და საქართველოს გახდება მეცხრე ქვეყანა, სადაც ერთპარტიული მმართველობაა და ესეც, რა თქმა უნდა, დაანგრევს ქართული ოცნების ხელისუფლებას. არხის საიდანაც ეს უთანხმოება დაიწყო, ეს ისე მოვანიშნობა პოლიტიკური კრიზისის შექმნა ერთადერთი მიზეზით, რომ გააყალბა არჩევნები და ჩვენ არ უნდა დავუთოვოთ საქართველოს მოქალაქეებს გახსნა, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს გეოლოგიურ პერსპექტივაში გამოიწვევს ძალიან მნიშვნელოვან უარყოფით შედეგებს. აქედან გამომდინარე, შეთანხმება პირას აცხადებს, ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არ არის, მნიშვნელოვანია ის, რომ საკმაოდ დიდ ხანს გაგრძელდა დღევანდელი შეხვედრა და რა თქმა უნდა, თავიდანვე იყო საუბარი, რომ პოზიციები ხელისუფლებისა და ოპოზიციის არის რადიკალურად გასხვავებული და რა თქმა უნდა, დრო დაჭირდება იმისათვის, რომ ის შეხვედრებიც ამას ემსახურება, რომ ეს პოზიციები რაც შეიძლება დაახლოვდეს.
თუ ოპოზიცია და ხელისუფლება ვერ შეთანხმდა და ქვეყანაში კვლავ პოლიტიკური ქაოსი გაგრძელდა, ამ პროცესებმა შესაძლოა სახელმწიფო ინტერესები დააზიანოს. როგორც ოპოზიციაში აცხადებენ, არჩევნების გაყალბებაზე თავის დახრა უფრო დიდ ზარალს მოუტანს ქვეყანას, რადგან ეს იქნება დემოკრატიული განვითარების შეფერხება. სწორედ არჩევნებზე იყოს დამოკიდებული საქართველოს მომავალი და შესაბამისად ანტისახელმწიფოებრივი ქმედება გადატრიალება უკვე ქართული ოცნების ხელისუფლებამ მოახდინა და ჩვენი მოვალეობა ამ შემთხვევაში არის რომ ამ ფაქტზე მოახდინოთ ადეკვატური მოქმედება. სწორედ სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე ხდება პარლამენტის ბოიკოტირება და ოპოზიციის ერთიანობა. ზევალი ივანიშვილისა გადაწყვეტილებისა, რომ ახლა ყველაფერი ჩვენ არჩევნებს მოვიპარავთ და ვინაიდან ეს რაღაცა ცუდი არის თქვენი ნაბიჯები, ამიტომ ახლა დაღუნდეთ თავები და შეიგეთ ეს არჩევნების გაყალბება და თქვით, რომ ყველაფერი წესრიგშია, სილაღლებით პოლიციაში ევოლუცია ვერ ჩადგება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს გამოიწვევს ძალიან პერსპექტივაში ქვეყნისათვის ძალიან მნიშვნელოვან კევებს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა განკვეთდეს, რომ არც ერთ ხელისუფლებას არ უნდა ფულის სტუმება და რაღაც ილუზია იმისა, რომ როდესაც არ აქვს ხალხის მხარდაჭერა, რაღაც მანიპულაციებით შეინარჩუნებს ხელისუფლებას. ჩვენ ვართ ვალდებულნი დავიცვათ ხალხის ხმა. ეს არის ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი, აცხადებენ ოპოზიციაში. პირადად ახლა ვიყავი მერობის კანდიდატი და იცით ყველა შეხვედრაზე ერთადერთი საკითხი იყო არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ჩვენ რას ვიზამთით, როგორ მომიწეოდით და მე პირადად პირდებოდი ჩემ ამორჩევას, არა მარტო ჩემ ამორჩევას, ქუთაისელებს, რომლებიც იცხოვდნენ მაშინ ჩემგან, პირდებოდი რომ თითოეულის ხმას დავიცავდი და ახლა ზუსტად ამ დაპირებას პირადად ვასრულებ და რა თქმა უნდა ავაპირებ ამ ადამიანების მოთხოვნა, სამართლიანი მოთხოვნას იგნორირება გაუკეთებია თავ ჩავხარებას პოლიციაში და რაღაც მიწოპარტიული პირად გარიგებებზე წავიდეთ. ჩვენ ვახმოვანებთ ამ მოსახლეობის დიდი ნაწილის პოზიციებს. მათი მოთხოვნა დამერწმუნეთ ბევრად რადიკალური არის, ვიდრე კიდევ ოპოზიცია აჩენს აი ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, მათი მოთხოვნა არის, რომ ამ გაყალბებული არჩევნების არაღიარება მოხდეს და არც ერთი ოპოზიციური პარტია და არც ერთი ოპოზიციური პოლიტიკოსი იმ პარლამენტში არ შევიდეს, რომელიც ფასადურად იქნება რეალურად პარლამენტი და არ იქნება საკანონმდებლო ორგანო. ცნობისთვის პარლამენტის თავმჯდომარის არჩილ თალაკვაძის თქმით, მიმდინარე მოლაპარაკებები იქნება შედეგიანი და ორივე მხარე შეთანხმებას მიაღწევს, თუმცა მისივე თქმით, მართველი გუნდი განმეორებით არჩევნებთან დაკავშირებით შეთანხმებას არ გეგმავს. 11 დეკემბერს კი პარლამენტის პირველი სხდომა უნდა გაიმართოს, თუმცა შევა თუ არა ოპოზიცია პარლამენტში თუ კვლავ შეინარჩუნებს ბოიკოტის რეჟიმს, ამასთან დაკავშირებით კონკრეტული პასუხები ჯერ კიდევ უცნობია. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალურ გამოშვებას სტუმართან ერთად განვაგრძობთ. რა შედეგით დასრულდა მოლაპარაკების მესამე რაუნდი და რა შედეგს ელოდება ოპოზიცია თემაზე დისტანციური ჩართვით პარტია ევროპული საქართველოს ქუთაისის საკრებულოს წევრ კოტე რატიანთან ერთად საუბრობთ. მოგესალმებით ბატონო კოტე და მადლობა რომ გვერთვებით. ბატონო კოტე, რამდენიმე საათის წინ ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი დასრულდა. რაზე ისაუბრეს, მოხდა თუ არა რომელიმე საკითხზე პოზიციების შეთანხმება? ფაქტიურად დღეს იყო ფორმატი, რომელიც ყველაზე ხანგრძლივი ფორმატი იყო და ახლობებით 6 საათის განმავლობაში მიდიოდა მოლაპარაკების დასრულების შემდეგ მთავარი ის არის, რომ რაღაც შეხების წერტილები, როგორც გვითხრეს ოპოზიციის მხრიდან, ასევე სახელმწიფო მხრიდან რაღაც შეხების წერტილები მოიძებნა, მაგრამ მთავარ საკითხებზე არ მოხდა, ვერ მოხდა შეთანხმება. როგორც ჩანს, ხელისუფლება კვლავ ვერ ითავისებს რეალობას, რა რეალობაში არის დღეს საქართველო, როგორ ვერ ითავისებს იმას, რომ
ქვეყანაში არის უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი, უმძიმესი ეკონომიკური კრიზისი, რომელსაც თან ახლავს პანდემია კრიზისი და ყოველდღიურად სრული ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით ადამიანები ქუჩაში იღუპებიან და პატრონი არ არის, როდესაც დაავადებული არის ექიმების უმეტესი ნაწილი და პაციენტებზე წყლის მიმწოდებელი არ არის. ამას ხელისუფლება ვერ ითავისებს იმას, რომ ქვეყანა არის ჩიხში შესული, მან ჩაიდინა დანაშაული ქართულ ხალხს, ქართულ მოსახლეობას მოპარა არჩევნები, ამიტომ ხელისუფლება და ივანიშვილის მთავრობა იძულებული გახდება ქართველი ხალხის ხმას მოусმინოს, ქართველ ხალხს მოусმინოს და დავიდეს დათმობაზე. ალტერნატივა იმას, რაც მოთხოვნები ოპოზიციას გააჩნია, არ არსებობს. ოპოზიციამ შეთავაზა მრავალპუნქტიანი 6-პუნქტიანი გეგმა, რომელიც არის გაწერილი, ეს არის გეგმა, რომელიც შეჯერებული საერთო ოპოზიციის მიერ, რომელიც ისახავს ქვეყნის ამ კრიზისიდან გამოყვანის პირობებს. ხელისუფლება ჯერჯერობით ვარზეა, რა თქმა უნდა, ივანიშვილის ხელისუფლება ეს არის ხელისუფლება, რომელიც ეხლაც ამ წუთში ეფარება პანდემიას, ეფარება ამ ადამიანების სიცოცხლეს და ამ ადამიანების ჯანმრთელობას და ცდილობს აი ამ მეთოდებით ავტორიტარული მეთოდებით შეიმარჯვოს ხელისუფლება. მაგრამ იძულებული ამერიკის ელჩთან შეხვედრისას, როგორც თქვენ აღნიშნეთ და როგორც საუბრობენ უკვე ამაზე, რამდენიმე საკითხიანი, ანუ 5 საკითხიანი წინადადებებით შევიდა ოპოზიცია ხელისუფლებასთან და ერთ-ერთი გახლდათ, როგორც ამბობენ, კიდევ ერთხელ ვაზუსტებ, პოლიტპატიმრების გათავისუფლება, ახალი არჩევნების დანიშვნა, ყველა საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს სრულად პროპორციული წესით და გადადგეს ცესკოს თავმჯდომარე. თუ ეს მოლაპარაკებების რეალური თემებია, რა მოლოდინი გაქვთ? მოლოდინი ის არის, რომ ჩვენ ამ ხნის განმავლობაში, ამ 8 წლის განმავლობაში ვუყურებთ, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის არანაირ მოლაპარაკებას არ აქვს ღირებულება, თუ კი ის არ გზნობს საზოგადოებრივ წნეხს. ქართველი საზოგადოების წნეხის შემდეგაც ბიძინა ივანიშვილმა როგორც დაიხია ეგრეთ წოდებული პროპორციული არჩევნების სისტემის შემოღების დროს მოუწევს დახევა ეს. თავარია საზოგადოება, ჩვენი უცხოელი მეგობრები არიან არა რაღაც დირექტივების მიმცემები, როგორც ქართული ოცნება არის მიჩვეული, არამედ ისინი არიან ჩვენი მეგობრები, რომელიც თავაზობენ ოპტიმალურ ვარიანტს ის ამ ქვეყანიდან გამოსვლისას, კრიზისიდან გამოსვლისას, მაგრამ თავარი გადამწყვეტი, თავარი მოთამაშე აქ არის ქართველი ხალხი. ქართველმა ხალხმა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დაამტკიცა, რომ მათ სურს ამ ქვეყანაში ცვლილებები და ეს არჩევნები ივანიშვილმა მოიპარა. ამ არჩევნები ივანიშვილმა მიითვისა და ამას აქ არ არის საუბარი პირობითად რას ჩემ პარტიაზე ევროპულ საქართველოსზე. აქ არ არის საუბარი კონკრეტულად რომელიმე პარტიებზე, ამ პარტიათა ერთობლიობაზე. ოპოზიცია არის ერთი, იმიტომ რომ ეს არის ხალხის დაკვეთა. ეს არის ქართველი მოსახლეობის მოთხოვნა და ივანიშვილის ხელისუფლების წარმომადგენლებმა მაპატიეთ გაწყვეტინებთ იგივე თქვენს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომ 2 მილიონმა ადამიანმა მოვიდა და არჩევანი გააკეთაო და იმასაც ამბობენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები არჩევნების ხელახალი ჩატარების აუცილებლობა არ არსებობსო. რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ეს ხელისუფლება ამ ხნის განმავლობაში ცხოვრობს ვარდისფერ ირიარულ საქართველოში, სადაც ყველაფერი კარგად არის, სადაც არ არსებობს უმუშევრობა, სადაც არ არის გარჩევება, სადაც თქვენ წარმოვიდგინეთ, თუმე პანდემია კრიზისიც არ არის, ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, თუმე ყველაფერი წესრიგში არის და ვიყურებთ ყოველდღიურად რამდენი ადამიანი იღუპება, მათ თავიანთი უნიათობით და რაც თავარია მავნებლობით. რომ ამ ხნის განმავლობაში შეეძლოთ ჯანდაცვის სისტემაში რაღაც გაეკეთებინათ, აკეთეს მხოლოდ ერთი რაღაც, აკეთეს კორუფცია და ქვეყანა მიიყვანეს იმამდე, რომ სოფლიოს დღის წესრიგში საქართველოს მხოლოდ ცუდი კუთხით არის ჩვენმა პირველ ადგილზე პანდემიის გავრცელების მხრივ. ამიტომ ეს ხელისუფლება არ ფიქრობს არაფერზე, მხოლოდ ფიქრობს ერთ რამეზე, როგორმე ყველანაირად შეიდანჩუნოს ხელისუფლება, ამოეფაროს პანდემია კრიზისი, იქნება ამოეფაროს რაღაც ყალბ გვერდებს, ყალბ ინფორმაციებს, მაგრამ არ გამოუვა. რაც შეეხება იმას, ჩვენ მშვენივრად დავინახეთ და ერთ ამისახელებთ ვერცეთ ავტორიტეტულ ორგანიზაციას დაწყებული არასამთავრობოების, ქართული არასამთავრობოებიდან დამთავრებული უცხოეთის, სადაც რომელსაც ეს არჩევნები შეეფასებინათ დადებითად. ვისაც ეს არჩევნები შეეღიარებიან და არც ერთი მილოცვა არ მინახია მე ყოფილი იყოს ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ. თუ ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკება ვერ შედგა, რა გველოდება, რა ელოდება ქვეყანას?
სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ თუ კი აქ არ არის საუბარი ოპოზიციისა და ხელისუფლების მოლაპარაკებაზე მე გეთანხმებით კონკრეტულად ჩვენ ამ სიტყვებს ხმარობთ მაგრამ აქ არის სამწუხაროდ საუბარი მოლაპარაკებაზე ქართულ ხალხსა და ამ de facto ხელისუფლებას შორის თუ კი ქართული ოცნების ხელისუფლება არ გაითვალისწინებს თავისი უმრავლესი მოსახლეობის აზრს და სურვილს რომ ჩატარდეს ამ ქვეყანაში დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს ცვლილება მოხდეს ხელისუფლების, ადამიანების, ქართველი მოსახლეობის ნება-სურვილის მიუხედავად. რა თქმა უნდა, ჩვენ გველოდება, ჯერ ისედაც გველოდება უმძიმესი ზამთარი, როგორც ეკონომიკურად და პანდემიის მხრივ ასევე გველოდება პოლიტიკურად უმძიმესი პერიოდი. მართალია, ამისთვის ქართული ოცნება გადაიხდის ძალიან მძიმე ფასს, მაგრამ სამწუხაროდ მძიმე ფასის გადახდა მოუწევს ხელისუფლებას ქართულ ოცნებასაც. სწორედ ამიტომაც ოპოზიციას გააჩნდა ის 6 პუნქტიანი გეგმა, რომლის მიხედვითაც ჩვენ თავაზობთ მარტივს გამოსავალს. მარტივი რა თქმა უნდა არ არსებობს, მაგრამ ჩვენ თავაზობთ იმ გამოსავალს, რაც შეიძლება ნაკლები ქვეყნისთვის ნაკლები დამაზიანებელი დანაკარგებით მივიდეთ იმ შედეგამდე, რომ ეს ქვეყანა გამოვიყვანოთ ამ კრიზისიდან. ეხლა არ არის თუ კი გაიგებს ბიძინა ივანიშვილი, თუ კი გაიგებს მისი ხელქვეითები, რომ აქ არ არის ხელისუფლების გადანაწილებაზე საუბარი, დღეს არის ქვეყნის გადარჩენაზე საუბარი და ეს ქვეყანა უნდა გადარჩეს. ხელისუფლებას მოუწევს დათმობა, მოუწევს ანგარიში გაუწიოს ქართულ ხალხს და ქართულ საზოგადოებას და ამას რაც უფრო მალე გააკეთებს, ქვეყნისთვის ხომ უკეთესი და თავის გადასარჩენად, პოლიტიკურ გადარჩენას გულისხმობ, რა თქმა უნდა, მით უკეთესი იქნება მათთვისაც. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კოტე დაგემშვიდობებით მაყურებელს შევახსენებთ რომ მთავარი შეკითხვებს პარტია ევროპული საქართველოს ქუთაისის საკრებულოს წევრი კოტე რატიანი პასუხობდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალურ გამოშვებას თბილისის სტუდია განაგრძობს. მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა გემშვიდობებით ხვალ 20 საათამდე. კარგად გრძანდებოდეთ, მადლობა რომ გვიყურებთ. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი გაიმართა. შეხვედრა საერთაშორისო პარტნიორების შუამავლობით 5 საათზე მეტხანს გრძელდებოდა. ოპოზიციური პარტიის ლიდერები აღნიშნავენ, რომ დიალოგი შინაარსიანი იყო, თუმცა მათივე თქმით არის პრინციპული საკითხები, რაზეც შეთანხმება ვერ მოახერხეს. ყველა პარტია მიიღებს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას. უბრალოდ ჩვენ ერთი რამ ვიცით, რომ ოპოზიციური ერთობა არის ის მექანიზმი, რითაც შეგვიძლია მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდეს ქვეყანაში. შეთანხმება შესაძლებელია, მაგრამ არის პრინციპული პუნქტები, რომელზეც ჯერ პოზიციები დაახლოებული. რაზეა შესაძლებელი? მაგას ვერ მოგიყვებით, ჩანსი არ არის. ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წესი უნდა შეიცვალოს, როგორ შეიცვლება, ეს არის ასევე მოლაპარაკების ამბავი. რაღაც პატარა კვირტები თითქოს და გამოისახა, მაგრამ ძალიან რაიმე ხელშესახები არ აქვს. იმ ორგანოში შესვლა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დააკომპლექტა საკუთარი ხელით, გამორიცხულია. ეს პარლამენტი არ შედგება. მედიასთან კომენტარები გააკეთეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმაც. ოპტიმისტურია მოლოდინი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღწევთ იმ შედეგს, რაც დადგა ამ ახალი საარჩევნო სისტემის საფუძველზე, ეს არის მრავალპარტიული პარლამენტი. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ დღევანდელი შეხვედრა არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ბისკენსიების კიდევ უფრო დაახლოებას იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც უკავშირდება პოლიტიკური სისტემის სტაბილიზაციას და ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის შემდგომ გრძელვადიან თანამშრომლობას, რაც დღეს ჩვენს ქვეყანას ძალიან სჭირდება. განმეორებით არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია უკვე საჯარო დავაფიქსირეთ არაერთხელ პარტიის ლიდერებმა ჟურნალისტებს უთხრეს, რომ საკითხზე სხვა შეხვედრებიც გაიმართება და საბოლოო შეთანხმება ჯერ არ მიღწეულა. ექიმების ინფიცირების მაჩვენებელი საქართველოში მოწოდებები ეკლესიების წინამძღვრებს 14300-ზე მეტი განაცხადი კომპენსაციის მისაღებად. როგორი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობაა ქვეყანაში და როდის ელოდებიან ინფიცირების შემთხვევების რაოდენობის შემცირებას. რა არ უნდა გამოგჩეთ საკოორდინაციო საბჭოს 7 დეკემბრის სხდომიდან. ნახეთ სიუჟეტში.
ექიმების ინფიცირების მაჩვენებელი საქართველოში დღეს 6.5%-ს შეადგენს. ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ბრიფინგზე ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, ექიმების ინფიცირების მაღალი მაჩვენებლების მიუხედავად ქვეყანაში არსებობს ის რესურსი, რომელიც COVID პაციენტების მართვისთვის არის საჭირო. ექიმების გარეშე ჩვენ ექიმების ინფიცირებიდან გამომდინარე არ დავრჩებით, ვინაიდან ექიმების ინფიცირების მაჩვენებელი დღეს საქართველოში არის 6.5%, რამდენადაც მე ვიხსენებ. ეს არ არის ცუდი მაჩვენებელი, ჩვენ ვიცით, რომ გქონდა 11%-ზე მეტი მაჩვენებელი, აქედან გამომდინარე ეს აღნიშნავს იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტრო რეაგირებს იმ მოვლენებზე, რომელიც მიმდინარეობს ექიმების გადამზადების კუთხიდან. ჩვენ გადავამზადეთ და ოჯახის და სოფლის ექიმების 90%, ასევე საფულის პერიოდში გადავამზადეთ 53 კლინიკის ექიმი. დღესვე ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ბოლო 2 დღეა სასწრაფოს დაგვიანებაზე პრეტენზია არ შემოსულა და დღეს 9 საათის მონაცემებით 150 ზარიდან 100-ია COVID-ის მიმართულებით. მან ასევე ისაუბრა COVID-19-ის ვაქცინის შეძენასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ COVAX პლატფორმით კერძო კომპანიები მას ვერ შეიძენენ, რადგან ეს სახელმწიფოებრივი მოლაპარაკებების საკითხია. თხოვ ჩვენ საეკლესიო წინამძღვრებს და მრევლს, რომ დაიცვან ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ვიძლევით. განაცხადა დღეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა. ჯანდაცვის მინისტრის თქმით კი სამღვდელოებაში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების საგანგაშო მაჩვენებელს არ წარმოადგენს და შრომის უსაფრთხოების დეპარტამენტს ექნება მათთან დამატებითი შეხვედრები. დღესვე გახდა ცნობილი, რომ კორონავირუსით კიდევ ერთი სასულიერო პირი გარდაიცვალა. ინფორმაცია საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა გაავრცელა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს ისარგებლონ შეთავაზებით და სიმპტომების შემთხვევაში ანტიგენის სწრაფი ტესტი უფასოდ ჩაიტარონ. დღესვე ამირან გამყრელიძემ თქვა, რომ პირბადი სტარების მაჩვენებელი 55-დან 65%-მდე გაიზარდა. ამ თვის ბოლოს ჩვენ შეიძლება ახალ შემთხვევათა რიცხვი მართლაც სერიოზულად გავანახევროთ და სერიოზული ტენდენცია შეიქმნას ქვეყანაში ქვესვლის, ხოლო აპრილისთვის ეს მაჩვენებელი ჩამოვიდეს უკვე დღიური სადღაც 200-ის ფარგლებში. კიდევ ერთხელ მივმართავ მოსახლეობას, რომ ისარგებლონ ამ შემოთავაზებით, რომ ქვეყნის დაახლოებით 200-ზე მეტ ადგილზე ხელმისაწვდომია დღეს ტესტირება, ხედულობაში მაქვს მე ანტიგენის ტესტირება, ანუ ყველა სტაციონარიზირებული ავადმყოფისთვის და ასევე თბილისში დაახლოებით 42 ამბულატორულ დაწესებულებაში და მთელი საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 150-ზე მეტ სამედიცინო დაწესებულებაში ხელმისაწვდომია ეს და ეს გახლავთ ხაზს უსვამ უფასო. კომპენსაციის მისაღებად უკვე 14,300-ზე მეტი განაცხადი გაკეთდა. ინფორმაცია ფინანსთა მინისტრმა გაავრცელა. მალევე დაიწყება კომპენსაციების გაცემა. მოუწოდებ ყველას, რომ მაქსიმალურად დროულად, ოპერატიულად მოახდინონ ინფორმაციის მოწოდება შემოსავლების სამსახურისთვის. უნდა მიუთითონ დასაქმებულის ვინაობა, ასევე მის პირადი მონაცემები და რაც თავარია საბანკო ანგარიში, რომლის შემდეგაც ჩვენ გადავაგზავნებთ ამ ინფორმაციას ჯანმრთელობის სამინისტროში და იქიდან მოხდება კომპენსაციების გაცემა. ეს პროცესი გაგრძელდება 24 დეკემბრამდე. მიმდინარე წლის დეკემბერში ერთჯერადი 300 ლარიანი კომპენსაციები მიეცემათ იმ პირებს, რომლებიც დასაქმებულნი არიან იმ ობიექტებში, რომლებიც დამატებითი შეზღუდვების გამო ვერ ფუნქციონირებენ. ამ მიზნით 2020 წლის ბიუჯეტში ჩადებულია 300 მილიონი ლარი. ჩვენ გაცილებით მსუბუქი მიდგომები გვაქვს, ამბობს ბექა ფერაძე, შრომის ინსპექციის სამსახურის ხელმძღვანელმა ქვეყანაში დაწესებული შეზღუდვების გასამართლებლად საკოორდინაციო საბჭოს ბრიფინგზე ფოტოები მიიტანა, რომლებზეც მისი თქმით სხვა ქვეყნებში დაწესებული შეზღუდვებია ასახული. მინდა წარმოგიდგინოთ სურათები ევროპის მასშტაბით, ეს არის სურათი საფრანგეთში, რომელიც მსგავსი პროდუქტები არის, მსგავსი ნივთები არის აკრძალული ყველგან აბსოლუტურად და ეს არის არა მხოლოდ ფრანგული, არამედ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, ასევე ამერიკაში მსგავსი შეზღუდვები დაწესებული, ასევე ეს არის ბრიტანეთი, სადაც მსგავსი ტიპის შეზღუდვები არის დაწესებული. ჩვენ გაცილებით მსუბუქი მიდგომები გვაქვს, შეზღუდულია ისეთი პროდუქტები, ისეთი ნივთები, რომელიც ადამიანის ქცევაში თავისთავად გულისხმობს
ხანგრძლივ დაყოვნებას. მთავრობის გადაწყვეტილებით 28 ნოემბრიდან საქართველოში აკრძალულია მოლების მუშაობა, ბაზრობებზე ტანსაცმლის გაყიდვა, რესტორნებში სტუმრების გამასპინძლება, ფიტნეს კლუბების გახსნა და ასე შემდეგ. ბექა ფერაძის ინფორმაციით, არსებული შეზღუდვების დარღვევის გამო საქმიანობა შეუჩერდა 5792 ობიექტს, დაჯარიმდა 10. პარალელურად ბიზნეს ობიექტების ნაწილი გახსნას ითხოვს, რადგან შეზღუდვების გამო შესაძლოა ფუნქციონირება ვეღარ შეძლონ. რამდენად პროპორციულია მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები და აქვს თუ არა რეგულაციებს უშუალო კავშირი ვირუსის პრევენციასთან. ამ და სხვა კითხვებს დემოკრატიის ინდექსი საქართველოს სვამს და ხელისუფლებას მათი დასაბუთების მოთხოვნით მიმართავს. ვრცლად ჩვენი მასალიდან შეიტყობთ. დემოკრატიის ინდექსი საქართველოს მოუწოდებს მთავრობას დაასაბუთოს ბოლო დროს გამკაცრებული თითოეული შეზღუდვა, ახსნას ყველა რეგულაციის უშუალო კავშირი ვირუსის პრევენციასთან და გამოაქვეყნოს ყველასთვის ხელმისაწვდომი ინფორმაცია. სადაო შეზღუდვების ჩამონათვალში დემოკრატიის ინდექსი აერთიანებს ისეთ რეგულაციებს, როგორიცაა მიმოსვლის თავისუფლების შეზღუდვა, რაც მათი შეფასებით დროის დაშვებულ მონაკვეთში, მაღაზიებში შეკრების რისკს ზრდის. ასევე პირბადის ტარების ვალდებულება ღია სივრცეებში, მაგალითად პარკებში, თუ იქ სხვა ადამიანები არ იმყოფებიან. თუ არ არის ეს დემოკრატია, მაშინ კი ბატონო, კონდეს ისე როგორც არის, ყოველ ჯერზე დახურულ კარს მიღმა, ასე ვთქვათ, მსჯელობს მთავრობა საკოორდინაციო საბჭოს სხდომებზე მიაღწევენ გარკვეული შეთანხმებას მიგნით, რომ გარკვეული შეზღუდვები უნდა დაწესდეს, გამოვლენ შეაკობინებენ მოსახლეობას, რომ ეს შეზღუდვები წესდება, მაგრამ ამის მიღმა რას ემსახურება კონკრეტულად როგორ მოახდენს პრევენციას და რატომ არის ეს პროპორციული ზომა ადამიანის უფლებების შეზღუდვისა, ასეთი განმარტებები მთავრობის მხრიდან არც ზეპირად და არც წერილობითი სახით არ ქვეყნდება ხოლმე და ეს არის პრობლემა. ორგანიზაციის განმარტებით შესაბამისი კომუნიკაციის არარსებობა მოქალაქეების მხრიდან წინააღმდეგობას და ამდენად წესების დარღვევის მიდრეკილებას იწვევს, რაც თავისთავად საზოგადოების ჩადაცვაზე უარყოფით გავლენას ახდენს. ასევე დემოკრატიის ინდექსი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, როცა საქართველოს მთავრობა საპარლამენტო ზედამხედველობის გარეშეა დარჩენილი, ბევრად მაღალია მისი უფლებამოსილების განხორციელების პროცესში თვითნებობის რისკი. შესაბამისად, ორგანიზაციის შეფასებით მთავრობა საზოგადოების წინაშე მომატებული ანგარიშვალდებულება და ღია კომუნიკაცია მოითხოვება. აპირებს თუ არა საქართველოს მთავრობა ორგანიზაციის რეკომენდაციების გათვალისწინებას ამის გარკვევას მთავრობის ადმინისტრაციაში ვეცადეთ, თუმცა უწყებაში ჩვენ სარებს არ უპასუხეს. ახლა კი ამბები უცხოეთიდან. საავადმყოფოები COVID-19-ის პირველი ვაქცინის მიღებას იწყებენ. ამის შესახებ BBC წერს. ფრონტლაინის სამედიცინო ჰოსპიტალში პირველად COVID-19-ის ვაქცინას პერსონალი 80 წელზე უფროსი ასაკის ადამიანები და შინმომუშავე პირები მიიღებენ. ინგლისში ვაქცინის ადმინისტრირების ცენტრად 50 საავადმყოფო აირჩიეს. შეგახსენებთ, რომ 2 დეკემბერს ბრიტანეთი გახდა პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც გამოყენებისთვის დაამტკიცა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა.
განავითარი იყოს თქვენი მობრძანება Betfair Exchange-ზე. ადგილი, სადაც შენი ინტუიციისა და სპორტული ცოდნის კომბინაციით დიდ წარმატებას მიაღწევ. ეს არის ბეტინგის სრულიად ახალი სივრცე, სადაც შენი თამაშები სხვა მომხმარებლებს და არა ტოტალიზატორს. თუ იგებ Betfair Exchange-ზე, იგებ უფრო მეტს. გახდი Betfair Exchange-ის წევრი. მიიღე ყოველთვის ყველაზე მაღალი კოეფიციენტები. ყოველდღე მინიმუმ 20 ლარიან დეპოზიტზე დაატრიალე ბორბალი და მიიღე გათამაშების 100 ბილეთის საჩუქრა. ბეთლაი, გაერთე შენს გემოზე. ყველაზე მოთხოვნადი ულიმიტო ინტერნეტ პაკეტები დაბრუნდა. შეარჩიე შენზე მორგებული პაკეტი. გაიაქტიურე უსწრაფესი მობილური ინტერნეტი 5 დღით, მხოლოდ 4 ლარად, ხოლო 14 დღით 10 ლარად. გასააქტიურებლად აკრიფე. ფიფხინო 19 დიეზი. ისარგებლე 7ჯერ სწრაფი მობილური ინტერნეტით და იყავი ონლაინ უსასრულოდ. აჭარაბეთზე EGT-ის ყვავის ჯეკპოტმა 6 მილიონ ლარს გადააჭარბა. ითამაშე EGT-ის ლოტები და მოიგე საოცნებო პრიზი ერთ სპინში. acarabet.com. უფასო ბილეთი კრისტალბეტზე. ყოველდღიურად დაადე ბილეთი უფასო. მოხვდი ლიდერბორდებში, მოიგე წილი 400,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან და უახლესი Range Rover-ი. კრისტალბეტი მუდამ ნომერი პირ. ითამაშე სპორტში და მოიგე ნებისმიერ შემთხვევაში. დადებსონი დაატრიალე პრიზების ბორბალი და დასაჩუქრდი ყოველ ვერ გამოცნობილ ბილეთზე. დააგროვე ქულები ლიდერბორდში და მოიგე წილის საპრიზო ფონდიდან. ეს არის სპორტი. acarabet.com. თანამედროვე სამყაროში პატარა ქალაქები 10 წლეულებში ახერხებენ მეგაპოლისებად ქცევას და ამაში უცნაური არაფერია. თუმცა არსებობს ქალაქები, რომლებიც დღითიდღეც არიელდება და უსასრულობას ეცემა. ეს ქალაქები, რომლებშიც ცივილიზაციის ხმა აღარ ჭეჭანებს, ერთდროულად იწვევს ინტერესსა და ჩუმშიშს. შიში იმის წარმოდგენით გეუფლება თუ რა უნდა ჩაიდინოს ბუნება მისეთი, რომ ადამიანის შემოქმედება სამუდამოდ ჩაყლაპოს. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ 11 გაუკაცრიელებულ, შიშის მომგვრელ ქალაქს, რომლებშიც ოდესღაც სიცოცხლე დუხდა. ვარუშა, სამხრეთ კვიპროსი. ჯერ კიდევ 70-იანი წლების შუა რიცხვებში ქალაქ ფამაგუცის ეს უბანი ტურისტებს იზიდავდა, თუმცა მას შემდეგ, რაც იქ თურქული შეიარაღებული ძალები შეიჭრა, ყველაფერი შეიცვალა. 1984 წელს გაეროს მიერ მიღებული რეზოლუციის თანახმად, ვარუშას ტერიტორიაზე დასახლება მხოლოდ მის ყოფილ მაცხოვრებლებს შეუძლიათ. პრაქტიკაში კი ადგილობრივ კვიპროსელებს აღარ შეუძლიათ იქ დაბრუნება. თურქ კვიპროსელებს კი არ აქვთ უფლება აქ დასახლებისა. ამიტომაც ვარუშის ბედი ასეთია: დარჩეს სამუდამოდ დაუსახლებელი. არჯენტიერა, იტალია. ეს მიტოვებული, თუმცა მაინც მიმზიდველი პატარა ქალაქი, ზღვის სანაპიროზე მდებარეობს და ცნობილია ვერცხლის მოპოვებით. საინტერესოა, ვერცხლის მოპოვება აქ ჯერ კიდევ ფინიკიისა და ძველი რომის ეპოქაში დაიწყო. ყველაზე მდიდარი პერიოდი ქალაქისთვის 40-იან წლებში დაიწყო, თუმცა მალევე 60-იან წლებში დასრულდა, როცა მაღარო დაიხურა და ქალაქმაც დაცარიელება დაიწყო. კინტა დე რეგალეირა, პორტუგალია. მისტიკური 9 სართულიანი ნათლობისჭა მდებარეობს პარკ დასახლება კინტა დე რეგალეირაში, სადაც თავმოყრილია არქიტექტურული ნამუშევრების თავბრუდამხვევი კოლექცია. ლეგენდის თანახმად, ჭის თითოეული სართული გამოსახავს ჯოჯოხეთის 9 სართულს. დემონური ადგილია. არსებობს მოსაზრება, რომ ამ ადგილს მასონური სექტანტები ოკულტური რიტუალებისთვისაც იყენებდნენ. სოფელი ორადურ სურგლანი, საფრანგეთი. როგორც სხვა ბევრი ფრანგული სოფელი, ორადურ სურგლანიც 1944 წელს ნაცისტური არმიის იერიშს ემსხვერპლა. შემოტევას ვერ გაუძლო სოფლის 642-მა მაცხოვრებელმა. საფრანგეთის რესპუბლიკის ხელისუფლებამ კი განაცხადა, რომ სოფელი არ ექვემდებარება აღდგენას და იგი უნდა დარჩეს ნაცისტების სისასტიკის ცოცხალ მაგალითად. გრიუტვიკენი. გრიუტვიკენი მე-20 საუკუნის დასაწყისში აგებული ვეშაპებზე სანადირო ბაზაა, რომელიც ამჯერად მიტოვებულია. კუნძულზე მდებარეობს პატარა მონასტერი და რამდენიმე შენობა, რომლებსაც ფუნქცია არ დაუკარგავთ. 2008 წლის მდგომარეობით სადგურზე მხოლოდ 20 ადამიანი ცხოვრობდა. რომანოს კონცხი, ამერიკის შეერთებული შტატები.
ამ 6 პატარა სახლის მფლობელი ოდესმე იფიქრებდა, რომ მისი საცხოვრებელი წყალში აღმოჩნდებოდა. ქვიშის სანაპირო საუკეთესო საფუძველი არაა. ამ სახლების აშენებიდან 25 წლის შემდეგ სახლის მფლობელმა მისი გარემონტების სურვილი გამოთქვა, თუმცა ახალმა ხელისუფლებამ მას ამის უფლება არ მისცა. პლიმუტი, მონსერატი. 1995 წლის ივლისში ძველი რომაული ქალაქის პომპეის ისტორია ინგლისის პორტ პლიმუთში განახლდა, რომელიც კარიბის ზღვისპირეთში მდებარეობს. სუფრეირ ჰილსის ვულკანის რამდენჯერ მიამფრქვევის შედეგად ქალაქი ლავის ბალიშმა გადაფარა. პლიმუტის 7000 კაციანმა მოსახლეობამ თავი დააღწია ქალაქს. შპრეეს პარკი, გერმანია. საბავშვო პარკმა ბერლინში 1969 წლიდან 1999 წლამდე წარმატებით იმუშავა. შემდეგ კი ეს პარკი შეიძინა კომპანიამ. მიუხედავად კარგი მუშაობისა, მალევე კომპანიაში საეჭვო აქტივობები გამოავლინეს და პარკს რამდენიმე მილიონიანი ვალი დაადეს. ბავშვების სიცილი ბოლოს აქ 2001 წელს გაისმა. პარკმა თავი გაკოტრებულად გამოაცხადა და სამუდამოდ დაიხურა. სპინალონგის კუნძული, საბერძნეთი. კრეტის აღმოსავლეთ სანაპიროზე ტივტივებს მარტოხელა კუნძული სპინალონგი. 1669 წელს კრეტა მოიქცა ოსმალების გავლენის ქვეშ. იმისთვის რომ თავდამსხმელები გაედევნათ, საბერძნეთმა კეთროვანები კუნძულზე გადაიყვანა. გასაკვირი არაა, რომ თურქებმა დატოვეს დაპყრობილი ტერიტორია, თუმცა იქ აღარავინ დასახლებულა. ჰასემის კუნძული, იაპონია. აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვებს შორის ინდუსტრიული ბუმის მსხვერპლი. მე-20 საუკუნის 40-იან წლებში ამ ქალაქში წარმატებით მოიპოვებოდა ნახშირი. Mitsubishi Corporation-ის სამუშაოებზე ჩინეთიდან და კორეიდან ასობით ადამიანი ჩამოვიდა. მალევე კუნძული ყველაზე მჭიდროდ დასახლებული გახდა. 5929 მუშა 1 კვადრატულ კილომეტრზე. მალე მაღარო დახურეს და ქალაქი გაუკაცრიელდა. აგდამი ყარაბახის პატარა ქალაქი აგდამი 1993 წელს ყარაბახის კონფლიქტის დროს შეიარაღებულმა ძალებმა, ასე რომ ვთქვათ, უმოწყალოდ დახვრიტა. დაკავებული აგდამი გადაწვეს და გაძარცვეს. ოდესღაც ლამაზი და ხმაურიანი ქალაქი ახლა მთლიანად მშვიდი და დანგრეულია. მოხუცებულ მამაკაცს ყავს 200 კილოგრამიანი კუ. ის მასთან ერთად იცინებს, ჭამს და სეირნობს. მამაკაცი ოცნებობდა, რომ მის მიერ მოშინაურებული კუ მსოფლიოს ყველაზე დიდი კუ გახდებოდა. კუს ჟონგუნი ქვია. კალკუტას ზოოპარკში ადივაიტას სახელობის გიგანტური კუ 268 წლის გახდებოდა წელს. ადივაიტა მე-18 საუკუნის შუა წლებში სეიშელის კუნძულებში აღმოაჩინეს. შემდეგ საჩუქრად მიართვეს ბრიტანული კოლონიების მენეჯერს, რობერტ კლაივს, რომელიც იმ პერიოდში ინდოეთში იმყოფებოდა. 1750 წელს დაბადებული კუ 330 კილოგრამს იწონიდა. სამწუხაროდ 2006 წელს ადივაიტა დაიღუპა. უნგრეთში მცხოვრები გიგანტური კუ საკმაოდ დიდ ყურადღებას იპყრობს. კუ ზოოპარკში ბინადრობს და არის ძალიან მშვიდი. ხშირად დასეირნობენ ბავშვები მის ზურგზე. უნგრელი კუს წონა 350 კილოგრამია. მეშვიდე პოზიციაზე ისევ უნგრელ კუს ხედავთ. მას ჯო ჰქვია. ის ძალიან მშვიდად ცხოვრობს და არასდროს ტოვებს ადგილსამყოფელს. მისი წონა 400 კილოგრამს აღწევს. გიგანტური ზღვის კუს სანაპიროზე შემთხვევით აღმოაჩინეს, როდესაც ის კუდებოდა, თუმცა კეთილშობილმა ადამიანებმა მისი გადარჩენა მოახერხეს და ზღვაში გაუშვეს. კუ 475 კილოგრამს იწონიდა. ჯორჯთაუნის მახლობლად აღმოჩენილი კუ სიკვდილის პირას იმყოფებოდა. მდედრი ზღვის კუს გადარჩენა მოხერხდა. ის 230 კილოგრამს იწონიდა, თუმცა უფრო გრძელი იყო, ვიდრე აქამდე ჩამოთვლილები. ეს ფლორიდაში დაჭერილი კუ არ იყო ცოცხალი. ფლორიდის სანაპიროზე აღმოჩენილი კუ უცნაური ზომით და გარეგნობით ნამდვილად შიშის მომგვრელია. ექსპერტების აზრით ის სხვა ზღვის არსებების მიერ არის მოკლული. ესპანეთის ქალაქ ბარსელონაში 2 მეტრის სიგრძის 700 კილოგრამიანი კუ სანაპიროზე ზღვამ გამორიყა. დამსვენებლები მომენტით აღფრთოვანებულები დარჩნენ, თუმცა სამწუხაროდ როგორც ცნობილი გახდა, კუ უკვე მომკვდარიყო. ექსპერტების განცხადებით, მსგავსი სახეობის კუ ბოლო 200 წლის მანძილზე მხოლოდ 10 ჯერ იქნა შემჩნეული. ალბათ გსმენიათ ადამიანების შესახებ, რომლებიც ამტკიცებენ, რომ მათ საკუთარი წარსული ახსოვთ. ძირითადად ეს გამოგონილი ისტორიებია, მაგრამ ასევე არსებობს კვლევებით დოკუმენტალურად დადასტურებული ფაქტები, რომლებიც სინამდვილესთან შესაბამისობაშია. დღეს სწორედ ასეთ უჩვეულო ისტორიებზე მოგიყვებით. წარმოგიდგენთ 7 უჩვეულო ბავშვის ისტორიას, რომელსაც საკუთარი წარსული ახსოვს. შანტი დევი ისტორია ინდოელ ქალზე, რომელიც 1926-დან 1987 წლამდე ცოცხლობდა. ეს არის რეინკარნაციის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი. ის დაიბადა ინდოეთში, ერთ-ერთი მოხელის ოჯახში. როცა მას შეუსრულდა 3 წელი, დაიწყო იმის მოყოლა, რომ